დღეს ასეთ სახალხო დამცველს ეძახიან, ეს აშკარად არ არის სახალხო დამცველი, არ ქვია ამას სახალხო დამცველი, იმიტომ რომ თუ არ იქნება ეხება ესე იგი პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს და ესე იგი ჩვეულებრივი ელემენტარულად პატიმარი ამ მას ნანახიც კი არ აკავს თუ მას რა თქმა უნდა ინტერესი არა კონკრეტული პოლიტიკური ამ მიმართულებით. აი რა შეიძლება, როგორ შეიძლება დაუშვათ ე ამას რომ მოვერიოთ ხო და მე რა დაუშვათ ზოგადად განვაზოგოთ. აი მე რატო ვიძახე ხო ამას რომ ძალიან დამოკიდებული გავხდი მე თვითონ აი ამ ბოლო პროცესებში აი თუ გახსოვს შენ სანაიას რო შემთხვევა მოუვიდა ის ბიჭების ამბავი და ეხა ეხა როდესაც ესეთი ამბავი არის ატეხილი ხო როდესაც სახალხო დამცველმა იცის რომ ერთ-ერთი მათგანი ავადმყოფია ძალიან რთულ პირობებში უწევს ეხა ესე ვთქვათ ციხეში ყოფნა და არის ესე იგი მსუბუქი მოკლი პრინციპში უმეტეს შემთხვევაში 100-დან 99 შემთხვევა არის რომ აღკვეთი ღონისძიების უკმაყოფილდებათ ხოლმე და გარეთ არიან და გარეთ ელოდებიან ესე ვთქვათ სასამართლოს დამთავრებას და ნუ თუ ვერ მოახერხა თუნდაც აი ამ გახმაურებულ შემთხვევაში ხო ამ ხალბატონმა რომ მისულიყო და გარკვეულიყო ენახა ეს ბიჭები მათი აზრიც გამოეკითხა მაგრამ არა ისიც რაღაცნაირად ან ჟურნალისტური ესეთი აი ამ შეტევის მსხვერპლი გახდა ეგრეთ წოდებული ჟურნალისტური შეტევის მსხვერპლი და ამიტომ არაკეთებს და არ მიდის და მაგრამ მეორე მხრიდან რო ავიღოთ წუხს იმაზე ეხა დაუშვათ ნიკამელიას დაუშვათ რატო არა აქვს ტელევიზორი საკანში ხო და გამოდის და ამაზე აკეთებს განცხადებებს და აი როგორ ფიქრობ შენ საბოლოო ჯამში აი რა როგორ უნდა როგორ უნდა გახდეს სახალხო დამცველი მართლა სახალხო დამცველი ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში მადლობა გია მოწვევისათვის უპირველეს ყოვლისა პირველათავარდა მინდა რომ გესურო ყოველივე საუკეთესო შენ და შენს ეთერს ამ გადაცემას და მართლა ძალიან მტკივნეული თემაა რასაც შენ შეეხე მით უმეტეს ჩემთვის ეს არის ძალიან მტკივნეული თემა იმიტომ რომ საერთოდ ადამიანის უფლებების დაცვა ეს იყო დისიდენტების ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თქვა ქვაკუთხედი დისიდენტური მოძრაობისა და იქიდან მოყოლებული ეს ჩემთვის ძალიან ღირებული სფეროა და მიმაჩნია რომ საზოგადოებაშიც ეს ძალიან მნიშვნელოვან ადგილს იკავებს და რა თქმა უნდა პოლიტიკაშიც რა თვითონ ადამიანის უფლებების დაცვა არის ყველაზე დიდი პოლიტიკა მიუხედავად იმისა რომ უფლებადამცველები არ უნდა მონაწილეობდნენ პოლიტიკაში და უბრალოდ არ უნდა ღებულობდნენ მონაწილეობას არჩევნებში და არ უნდა მიდიოდნენ ხელისუფლებაში, მაგრამ თავისთავად ის რა პოლიტიკასაც ისინი ატარებენ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხა ჩვენთან როგორც ყველაფერი დანარჩენი და ეხა არ მინდა რომ ვილაპარაკო 9 წელზე, მაგრამ ამასაც გვერდს ვერ აულით ვნებრივია. ყველაფრის რაღაც ფრუსტრირება მოხდა, ან ყველაფრის დამახინჯება მოხდა, მათ შორის მოხდა დამახინჯება სამოქალაქო სექტორის ზოგადად, რომ ეხა კონტექსტიდან ამოვარდნილად რო არ ვისაუბროთ. ომბუდსმენზე და მოხდა ის, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები გადაიქცნენ პოლიტიკურ დანამატებად რევოლუციით, უფრო სწორედ მე ვთვლი, რომ ეს იყო სახელმწიფო გადატრიალება და არა რევოლუცია. სახელმწიფო გადატრიალებით არასამთავრობო ორგანიზაციები ფაქტიურად მოვიდნენ ხელისუფლებაში, ანუ ყველაზე ისეთი ნაბიჯი, რომელიც აბსოლუტურად მიუღებელია უფლებადამცველებისთვის. დროთა განმავლობაში ეს უფრო მასშტაბური გახდა, ისინი უფრო და უფრო შეიჭრნენ პოლიტიკაში და მინდა გითხრა, რომ აი ჩვენ და კიდე რა ვიცი, ალბათ 1-2 ორგანიზაცია თუ დარჩა, რომელიც მაშინ არ წავიდა პოლიტიკაში, გაუწია წინააღმდეგობა და დაცარიელდა ფაქტიურად სამოქალაქო სექტორი და ის გადაიქცა პოლიტიკურ უჯრედად, პარტიულ პოლიტიკურ უჯრედად. და ერთადერთი იმედი რაც რჩებოდა, ეს იყო ომბუდსმენის ინსტიტუტი, რომ იქნება ამას მაინც ვინაიდან ომბუდსმენი ვერ მოვიდოდა ახლა პოლიტიკაში და ვერ დაჯდებოდა პარლამენტში და მთავრობაში, იქნება ეს მაინც ყოფილიყო შენარჩუნებული. დროთა განმავლობაში ამანაც ძალიან სერიოზული დეგრადაცია განიცადა, სულ უფრო და უფრო ხდებოდა ომბუდსმენი პოლიტიზირებული და ლომჯარიამ შეიძლება ითქვას, რომ მოხსნა ყველანაირი რეკორდი
რაც კი შეიძლებოდა, რომ ესე იგი დაუშვებელი და დასაშვებად გაეხადა უფლებადამცველს და ის იქცა პირდაპირ მხარედ და დღეს, როდესაც უყურებ, უფრო სწორედ ვცდილობ, რომ რაც შეიძლება ნაკლებად უყურო, იმიტომ რომ ვთქვი თავიდან და ეხაც გავიმეორებ, რომ ეს ჩემთვის ძალიან ესე თქვა მძიმე თემაა, როდესაც ხედავ, რომ ნომერ პირველი უფლებადამცველი, ვინც უნდა იყოს ქვეყანაში, ის ამდენად არაობიექტური, მიკერძოვებული და ხშირ შემთხვევაში იმაზე უფრო აქტიური პოლიტიკური მხარეა, ვიდრე თვითონ პოლიტიკური პარტია, რა თქმა უნდა, ეს იწვევს იმას, რომ ჯობია, რომ საერთოდ სახალხო დამცველი არ იყოს, მაგრამ იწვევს იმას, რომ ყოველგვარ ნდობას ამ ინსტიტუტის მიმართ აქრობს. და როდესაც კრიტიკულ დროს საჭირო ხდება, რომ მისი ხმა იყოს, გაიგონოს მსოფლიომ და აი ამ პოლარიზებული, რაც მე გითხარით, რომ აი ესეთი, ვთქვათ, ცალმხარაზე წასული არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც სტატუსს ინარჩუნებენ, მაგრამ შინაარსობრივად ისინი არიან პოლიტიკური დანამატები, ამათი ხმა რაღაცნაირად ამ ნომერ პირველი ომბუდსმენით გადაიფაროს, ხდება პირიქით, რომ ის ხდება მათი მედროშე და მებაირახტრე. ეს ხდება პოლიტიკაში, ეს ხდება რელიგიური მიმართულებითაც, ეს ხდება ყველა მიმართულებით, ამიტომ საჭირო გახდა, რომ ვინმეს ეს დაეფიქსირებინა, თუნდაც იმიტომ, რომ ეს გახდეს ცნობილი საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის და ამას მიექცეს ყურადღება და თვითონ ამ ფონდებმა და დამფინანსებლებმა აუცილებლად უნდა მოითხოვონ, ისევე როგორც ხელისუფლებამ აუცილებლად უნდა მოითხოვონ, რომ ის უნდა მოექცეს იმ კანონის ჩარჩოებში, რაც მას განუხსაზღვრა, თქვათ, მისმა სტატუსმა და კანონმა ომბუდსმენის შესახებ და რომ ის უნდა იყოს ნეიტრალური, მიუკერძოვებელი და უნდა ის უნდა იცავდეს ადამიანის უფლებებს და არ უნდა ერეოდეს პოლიტიკაში.